მომწონს, როდესაც ჩემ მამაკაცს ვსწავლობ. მომწონს, როდესაც ყველა დეტალი ვიცი შენი. ხვდები? აი, მე ხრა ეს გოგონა რო ლაპარაკობს. შვილებს მეცავარ. ვერ წარმოიდგენთ, როგორ მომწონს მისი აზროვნება და რატო. მე მგონია რომ მაინც მოგხიბლათ თქვენმა. არა, მოგხიბლა. ბაიცა, მაშინ მე არ უნდა ვიყო მამაკაცი, როდესაც ქალი არ მომეწონებს. შესახედაო, რა თქმა უნდა, ბწყინვალეა. იცი რა შეასახმე ჩემო კარგო, ჩემ მეგობრებს თუ შემიხედია ხოლმე. ძალიან პრეტენზიულები არიან რა. ქალები? კაცები, კაცები. ის ბიჯარი კაცი. ფულია, ახან ფულია, ის უკაკალაფერია რა. ჩემო კარგო, ერთ რამას გეკითხები რა. ესეთი გოგო რომ მოგეწოდება და გინდა რომ შენთან იყოს. ჩაიხედე სარკეში რაც გებხარ. შენ გაბეყილო ფულით საზიძროება. და მე მელაპარაკე რომ ამ გოგომ შენთან რატო უნდა გაატაროს თავის ცხოვრება და შენ შემოგმიწო სიყვარული? ჩემო კარგო, ამას ამბობ. ერთი უბედურება ქართველ მამაკაცებს, როცა დიდფულს იშორიან, სარკეში აღარ იყურებიან, თუ იყურებიან, დაბრმაებულები არიან. მაგრამ ამას რო კაცები ხავს, ხო? ვიღაცები, ვისაც ხდება სიტყვაზე. კი, და ლაპუსი მორი კაცი ცხოვრებაში. იმად ძმაო, იცი რა ქნან? ოქროს ხალიჩები დაუფინონ ფეხთან, თუ ძმაყად. მე მithქვავს უარი მილიონერ ქართულ კაცთან, იმიტომ რომ მისი მანერები არ მომეწონა. აი რა არის ქართველი კაცის მინუსი ეს მანერი? უხეშად მესაუბრებოდა და არ მომეწონა და უთხრა რომ რაღაც გაუგებრობა. არ მომეწონა კონკრეტულად. არ მომეწონა მისი მანერები, ქალთან მიმართებაში დამოკიდებულება. ამპატავანი იყო ზედმეტად და მე მაპატია მეთქი და მე იყო ის რომ ზედმეტად გადამეკიდან დამსდევდა. იცოდა სად რომელ რესტორანში დავდიოდი, იქ მოდიოდა და ნუ აი ძალიან ეს პრინციპულად უხეშად მე ნებოდირო ჩვენ შორის არაერთი საკითხი. მაგრამ, როდესაც დიდარია და ძუნწია. ხო. მაშინ რა ხდება? წიხლი. დიდარი და ძუნწი მე ესეთი. მაგრამ თან რო ძალიან მოგწონს. აუ ესეთი შემთხვევა არ მქონია. ეს ალბათ არ მომეწონება და ვეტყვი, ანუ ამას ჩაუთვლი უხეშ მანერაში და ვეტყვი რომ იცი